უფლება არ არის ერთი ჯგუფის მიერ მეორესადმი მინიჭებული რაღაც უფლება, ეს არის უფლება, რომელიც ჩვენ ადამიანებს მერთისგან და ბუნებისგან გვაგბოძებული. თავისუფლება არა მარტო ფიზიკური, არამედ გონებრივი თავისუფლება, მოქმედების თავისუფლება, რომელიც განკონტროლებულია ბჭყალებს ესე ვიტყვი, მორალით, რომელსაც ახლავს უდიდეს პასუხისგებლობა, არის საწინდარი პირველ რიგში კრიტიკული აზროვნების. Უბრალოდ აზროვნების თავისუფლების და თავისუფლების სიყვარული მარტო ბორკლების დამსხვრევა არ არის. თავისუფლების მოყვარულ ხალხს ასევე უნდა ქონდეს პატივისცემა სხვა თავისუფლებული მოყვარული ერისადმი. ამის იდეალური მაგალითი არის ჩვენი შეარაღებული ძალების აქტივობა თუნდაც ავღანეთის რესპუბლიკაში. მთელი ჩემი სამსახურის მთელი აზრი ქვეყნის თავისუფლებიდან დაწყებული არის თავისუფლების უფლება ქონდეს ყველა მოქალაქეს ჩვენ ქვეყანაში. ნებისმიერი ადამიანი, რომელმაც შეწირას თავისთავი საქართველოს დამოუკიდებლობას, ჩვენი ქვეყნის თავისუფლებას, ზოგადად სოფლიო თავისუფლებას, ჩვენ გვაკისრებს ვალდებულებას, რომ ჩვენ გავაგრძელოთ ეს საქმე. ადამიანი არის გაჩენილი იმისათვის, რომ მას ეკუთვნოდეს თავისი თავი და ის იყოს არჩევანში, მოქმედებაში და აზროვნებაში თავისუფალი.